მზადა ხარ? უცნაური, გიჟური და სახალისო ვიდეოს საყურებლად? მაშინ ჩაუჯექი მეგობარო, ეს ვიდეო შენთვის არის. დღეს რას ვიღებთ? დღეს ჩვენ ვიღებთ ფრენკს. დიახ ბატონო, ფრენკს ვიღებთ. გავივლით ქუჩაში და ქუჩაში შევხვედრ ხალხს, გამვლელებს, ასე ვთქვათ. დავუსვამთ უცნაურ კითხვებს, სახალისო კითხვებს და ვნახოთ, ერთად ვნახოთ მათი რეაქციები. როგორ გამოვა კარგი? კი. მზად ხარ? კი. მოგესალმებით, ტელეკომპანია საით და ესეთი გამოკითხვა გვაქვს რაზე? უმაღლესში, მართლა სერიოზულად, უმაღლესებში დაამატეს ფაკულტეტები, ორი ფაკულტეტი დაამატეს. საჰაერო გათხრები და წყალქვეშა ავიაცია და ამაზე რა აზრს ხარ? რა ვიცი, არ ვიცი მე. როგორ ფიქრობ? უნდა დაემატებინათ? საჭირო კი. ანუ წყალქვეშა ავიაცია საჭიროა. კი ხო? და საჰაერო გათხრები? ეგეც? ფრანკია ეს. არა, მართლა გეუბნები რა ფრანკი. დაამატეს? არა, დაამატეს, აბა. როგორ ფიქრობ? აი მე არ ვიცი. ანუ კარგი აზრია. კი. კარგი, მაშინ ეს ფრენკია. ოჯახ. ხო, მიხვდა, აი კამერა. დიდი მადლობა. უკაცრავად ეწვის ახალი რესტორანი გახსნილა აქეთ და საით არის ხო არ იცით? მოიცა სახელწოდება იცი იქნება რას გეუბნები? დაკადოლი გაწიგარმონე ახალი რესტორანი გახსნილა ხო არ იცით? არა? კარგი. მოიცა ერთ წუთს. ფრენკი იყო ეს ყველაფერი. ხუმრობა. აი ეგ არის კამერა ნახე. გაუმარჯოს უკაცრავად ის ხო არ მეტყვით საით არის რესტორანი დაკადოლი გაწიგარმონე. როგორ? დაკადოლი გაწიგარმონე აქეთ არისო სადღაც. აუ არ ვიცი, იქ არ მაშინებელზე ქვეყანა რესტორანია და რა. ეს ახალი გახსნილია. აუ, ესეთი სახელწოდება არ გაგია? არა. ეგ პირდაპირ წადით შეიძლება იქ. კარგი, მადლობა. გახსნილი იყო და. ეს იყო ფრენკი. აი ეგ კამერა ნახე. უკაცრავად. ხო არ მეტყვით დღეს რა დღეა? რა დღეა? ხო. ოთხშაბათი. და ოთხშაბათი როდის არის? ხო. რომელი საათია ხო არ იცით? 7:15, 6:07 წუთი. ერთ საათში რომელი საათი იქნება? 7:07 წუთი. კაი, ეს იყო სად არის? ეს იყო ფრენკი, აი ეგერ ვიდეო. კაი კაცო. მოკლედ გადავიღეთ პატარა მოკლე ფრენკი. მოკლე იმიტომ რომ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი როგორ დავარქვა, ბევრი ნაცნობი შეხვდა, ბევრი რამოდენიმე ჩვენი გამომწერი შეხვდა და გვიცნეს და რო გვიცნეს უკვე იქ ვეღარ გამოვიდოდა ის რაც ჩვენ გვინდოდა. ამიტომ მოკლე ვიდეო გადავიღეთ. ჯობს მოკლე იყოს და კარგი ვიდრე რაღაც ხარვეზებით, ასე რომ დავბრუნდით, მოვედით შინ. ახლა კი დაგემშვიდობებით ამ პატარა ვიდეოთი, იმედია ისიამოვნეთ. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ საძირკელი, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგი ვიდეოები. მზადა ხარ?